خالقیس تامون روز من از آروم دنیش هستی آشناس گام خوبی من میداد من بولار و آشناس گام خوبی آرایی من سری چند سال تابلوی خون دلی زالی انجولی استوریولی زیلی من دارم آرکیولوگی بیاین ترس نه نامی استوریولی زیلی داد دایز اوساک آرکیولوگیوری داد خریبی من دارم من بولی وارو آخاگوشنن ژი ფასის და ძველეს ნივთებს, რომელიც საქართველოს ისტორიაში კიდევ დამატებით კი არ სჭირდება საქართველოს ისტორიას დამატება, იმხელა ისტორია გვაქვს, რომ კიდევ ერთ ძალიან მნიშვნელოვან სიტყვას იტყვის აი ეს არქეოლოგიური ძეგლი, რომ დაიწყოს ამის გათხრა. სამწუხაროდ ყურადღებას არავინ არ აქცევს და ზოგმა არც იცის რა ძეგლია, რა მე ახლა არ აღმოსავლეთ ცოდნე ისტორიკოსი და პირველად მეც რომ მომიყვანეს აქ, ისე მომიყვანეს, რომ არსენას გამოქვაბულში მოვდიოდი, რომ დავინახე ეს არსენას გამოქვაბული არ არის ბავშვებო.